როდის გამოაკრეს ეს განცხადებები და თუ მოვიდა ვინმე და თუ გააკეთდა რა განცხადებიდან გამოაკრეს არჩევნებამდე დაახლოებით თვენახების წინ ან ერთი თვის წინ სადღაც ესე მოვიდნენ საკანალიზაციო სისტემა გააკეთეს თუმცა ესეც უნდა დაიგოთ მაგრამ შეჩერდა ლიფტიც უნდა გაიკეთებინათ მაგრამ ის მერე არავინ არ მოსულა არჩევნების შემდეგ რა დაახლოებით ესე და რა ვიცი დაიწყეს ეზოს გაკეთება, მაგრამ ხედავთ რა საშინო მდგომარეობაში. რამდენი ხანია რაც ასე. ეზოს გაკეთება დაიწყეს არჩევნების წინ. კი, ერთი თვე იქნება რაც დაიწყეს, მაგრამ რამდენი ხანია არავინ არ გამოჩენა და ყურადღებას არავინ არ გვაქცევს და ისედაც რა მდგომარეობაში იყო და უარეს მდგომარეობაშია და ძალიან გხოთ იქნებ მიუმართო, რა ვიცი, ვინც ვისაც ეხება ეს, რომ მოვიდეს და მოხედოს და გაგვიკეთოს. ძალიან გხოთ, გადაეცით. კი, საშინო მდგომარეობა ბავშვები ესოში ვეღარ ჩამოდიან, ნახეთ. ეხლა კი ამინდები რომ დაიწყება ცუდი, ალბათ გაუსაძლისი პირობები იქნება ჩვენ სეზონში და მთელი შარტავას ხუთის ცხოვრებლების სახელით ძალიან გთხოვთ რომ იქნებ დაგვეხმაროთ და მოვიდნენ და დაასრულონ.